Ansambl Shahnabadas rigit მეცხრე აუდიო ალბომის პრეზენტაცია გაიმართა. Shahnabadas წევრებმა TBC გალერეაში 15-მდე სიმღერა შეასრულეს. პრეზენტაციაზე ანსამბლმა ასევე გასული წლის სრული შემოქმედებითი აქტივობის, საგასტროლო ტურნეებისა და სხვადასხვა პროექტების პრეზენტაციაც წარმოადგინეს. Shahnabadas-თან ერთად მსმენელის წინაშე მარიამ როინიშვილი და სოფო გელოვანი წარსდგნენ, რომლებმაც რამდენიმე კომპოზიცია შეასრულეს. პროექტი თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების სამსახურის მხარდაჭერით განხორციელდა. Ეს არის საკმაოდ საინტერესო ღონისძიება, იმით ერთი წლის განმავლობაში, რაც ვიმუშავით ამის პრეზენტაციის სხვადასხვა შემთხვევაში. ასევე არის კონცერტი, ძალიან ბევრს შევამოწმოთ იმისთვის, რომ დავაგროვოთ ქართული ხალხური სიმღერები და გავუგებთ ჩვენ არაერთი გამოცემა გვაქვს, როგორც ქართული ხალხური სიმღერების, ასევე ტრადიციული გალობის. მართლა საოცარი მუსიკოსები პირველად, ეს ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ბევრი მათგანი არის ჩემი მეგობარი. პრინციპში ბავშვების მეგობარი და გამაყოფ თელი სული და გულით, იმიტომ რომ ისინი მართლა ძალიან საამაყოები არიან მთელი საქართველოს და ვულოცავ პირველ რიგში მათ ამ ძალიან დიდ წარმატებას და არაერთ გამარჯვებას უსურვებ კიდე, იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებენ.